კავკასიის უნივერსიტეტი დღეს არის არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოში და ევროპაში ძალიან ცნობილი სასწავლებელი. ჩვენ გვაქვს დღეს 7 სკოლა, დაწყებული ბიზნესით, დამთავრებული ტურიზმით, სადაც ჩვენი სტუდენტები მუშაობენ და ძალიან წარმატებულები არიან ისინი თითქმის ყველა ქვეყანაში. ორჯანი ბავშვებო, გამარჯობა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო, რომ მონაწილეობა მივიღეთ ამ რუსთავის პროექტში ყველაზე ჭკვიანი, რადგან უნივერსიტეტის დევიზი არის რომ დავეხმაროთ ქართულ ბავშვებს, რომ იყონ ისინი ყველაზე წარმატებული და ყველაზე ჭკვიანი თესოფლიოში. მე ძალიან მიხარია მთელი უნივერსიტეტის სახელით, ჩვენი პროფესორ მასალულის სახელით, გილოცავთ კიდევ ერთხელ ჩამოკარგებოდ და იმედი მაქვს რომ აფხვენ სასახელო მოქალაქეები იქნებით სამთავრო. ეხლა ყველაზე კარგი მომენტები წრებოთ ჩამოკარგოთ, დათავართ რომ ეს ლეპტოპი გადმოგცეთ, აი ჩვენგან. ფინალში გამარჯვებულებს ჩინეთის და ერაყის გადავეცით დღეს ახალ კომპიუტერი. გამარჯვებულებს შორის ერთადერთი გოგო ეხლა ძალიან მიხარია, ავიღე მეორე ადგილი. ყოველთვის როდესაც უყურებდი ყველაზე ჭკვიანის გადაცემებს, მეც მქონდა სურვილი რომ გავიყავიქ და გამეცა შეკითხვებისთვის პასუხი. ახლა ეს ოცნება ამიღდა და მეც გავედი ფინალში. ყველაზე ჭკვიანს ცოტნეს უშვებს ბრიტანეთში სასწავლებლად ერთთვიან კურსებზე და ასევე მას გადავეცით ყველაზე კარგი კომპიუტერი დღეს. თან წაიღო სკოლაში და არ მარტო სკოლაში, სადაც გაიქადება იქ. ძალიან დიდი მადლობა. სულ ოცნებობდი რომ გავხდარიყავი ყველაზე ჭკვიანის გამარჯვებული და დიდ ბრიტანეთში წავსულიყავი სასწავლებლად. ეს ოცნებაც ამიღდა. მე შემიძლია ერთთვიანი კურსი წავიდე დიდ ბრიტანეთში.